დაახლოებით ერთი თვის წინ ქალბატონი ეკაბძანდებოდა თქვენთან, გაიცნოთ თქვენს პრობლემებს. Tu ყოფილა რაიმე დახმარება ამ ერთი თვის განმავლობაში და თუ მოგწევია ვინმე ყურადღება? Არა, დღეს იყვნენ, მაგრამ მანამდე არავინ არ ყოფილა, არაფერი ყურადღება არა, მარტო გზა გაასწორეთ ცოტა პატარა რაღაც. Დახმარებას დაკპირდათ თქვენ პირადად? Დამპირდან რა დახმარება და ისო ლოგინებს მოგიტანთ. Ვიღაცა კაცი მოყავდათ კიდო. Are ce de la mea arsa helmice, mato e ca veselie vici. Mova tot, gagi că te tu. E hohera, cea de helebia, pelga. Hoda, pe aici ce am învățat, tu e nahvari vici. Hoda, aravina movida, movida e drăski da, la faham. Mova ta, se am drăski da, ca să gagi te muli creba da eset. Arsi scau că te vii, za, gasole da, psio. Hoda, da, gehmare bito, hvela hersio. Da, când s-a potrivit, am zis, da, ca și eu, lepsa. E da, age, e goma. O da. Și eu, în curna lui, mi s-a șoli barama. Da, rado. E așa, e mas, curat, e mas, acceva, nu, poliție, dar a ce mă da. Arginda și eu, ce am ali, arginda, e srapia, sa, sa, ce meli, andre. Irme, rixi, exa, unda, ca este. Mere acane magazia, mere rogor sa vant copi, da unde var soc da de magazia de da aptia, de amas coverti sa ce udia. Aravi nara ca sro gavata no puli da, an sa cme ni mamita da sa amali da, e serti da. Imi do munda, cicara unda gagete, da, suda gafte vida, utma sa strafa unda gamaita onda. Amis gulize aravi narmo dishem da ro uti taksia ro dizda ro ara. Ar შეიძლება ჩვენ მე არ ვიყავი, მაგრამ ხალხი იყო აირჩიეს ხმამისეს. კი, მადლობა რომ გამამთავისუფლა მითხრა. თქვენო მე რაღაც კეთოთო მაგისმეტიო, თავისუფლება ხო გაჩუკეთო და მე ნამუსმა არ მიქნა და არ მივედი. Თავისუფლება გონი იქ უფრო უკეთესად ვიყავი თუ კიდე სიმართლე. იქ ესეთი გააკეთა რემონტი, გააკეთა მობიდა. რემონტი გავა გაგიკეთებო რემონტის დროს ხო და არ გააკეთა. მოგიტან თავარტო მოიტანა, თავარ სხვათ მიწა და დამტოვა ისე და მოვიდა კიდე დღეს. Კიდო კაია რო ცოცხლად რო სახში წავიდა. Რო მომიდეს მეორე ჯერ არ და ვალახები მას ახაზე. Არ რა რა გავს სახლი ნახე. Ბავშვები წავიდა სამუშაში.